დღეს არის 10 წლის თავი ამ წმინდა ტაძრის სამების ტაძრის გახსნისა და მოქმედებისა. უფალი ჩვენი იესო ქრისტე ბრძანებს კლდესაზე და აღვაშენო ეკლესიაე ჩემი და ბჭენი ჯოჯოხეთისანი ვერ ერეოდენ მას. აი ასეთი ტაძარი, ასეთი ეკლესია უფალმა დამკვიდრა ამ წმინდა ადგილზე და ჩვენ ვმადლობთ უფალს, რომ ღირსი გაქვა და ჩვენ ამ ტაძრის აშენებისა დღეს განსაკუთრებით მინდა დავლოცო. ბატონი ბიძინა ივანიშვილი, რომელმაც უდიდესი წვლილი გაიღო ამ ტაძრის მშენებლობაში, ღმერთმა შეუწიროს და ღმერთმა ძალა მისცეს მომავალი ღვაწლისათვის. ბჭენი ჯოჯოხეთისანი ვერ ერეოდენ ეკლესიას და ვერ მოერევიან იმას, რომელიც აშენებს ეკლესიას.